يتواحن أو يتكاسل. ადამიანისთვის არის აუცილებელი რომ იჩქაროს კარგი საქმის გაკეთებაში და რომ არ გადადოს ეს კარგი საქმის გაკეთება. საიდან მოიტანა ეს შეიხი ძმებო? რომელი ნაწილიდან? ქააბ იბნ მალიკ რას აკეთებდა? ემზადებოდა, მერე გადადებდა. აი მაგაზე ლაპარაკობს შეიხი რომ როცა რამე საქმის გაკეთება გინდა არ გადადო. გაქვს შანსი საშუალება, ეგრევე დაიწყე. ერთი ჰადისი შომავიზგან სალალლაჰუ ალაიჰი ვასალამა ფილ ლადინა იათაყადამუნა ილალ მესჯიდი, რომელი ხალხი რომელიც მოდისო მეჩეთშიო, ეს ჩვენ გვეხება ძმებო, ასევე დღეს ჯუმაზე მოხდა. ვალაკინ ლა იათაყადამუნა ილა საფი ალ მაგრამ არ მოდიან პირველ რიგში. ბალ იქუნუნა ფი მუახირიჰი, არა ზიან ბოლო რიგში. შემოდის ხალხი ჯუმაზე ან ჯამაათის ლოცვაზე და იმის მაგე რომ დადგეს პირველ რიგში, სად დგება? ბოლოში. საუკეთესო ადგილი კაცებისთვის სად არის ძმებო? პირველ რიგი. საუკეთესო ქალებისთვის? უკან. ბალ იქუნუნა ფი მუახირიჰი, მაგრამ არიან ბოლოშიო. ყალა და სუმამა სალალლაჰუ ალაიჰი ვასალამ რა თქვა? ლა იაზალუ ყაუმուն იათაახხარუნა ჰატთა იუახირუჰუმულლაჰ. ხალხიო, არ გაჩერდებაო დაგვიანებას, სანამ ალლაჰ ისე გაკეთებსო, რომ მათ დააგვიანდება. რას ნიშნავს ეხლა ნახეთ. იდა ავადა ალ ინსანუ ნაფსაჰუ ალა თახირი ახხარაჰუ ლაჰუ აზზა ვაჯალ. თუ ადამიან თავის თავს აჩვევს იმაზე, რომ ყოველთვის აგვიანებს რაღაცას, გინ პირველ რიგი, გინ კეთილ საქმეში და ასე შემდეგ. ანუ შეიხი ლაპარაკობს არა მარტო პირველ რიგში, არამედ მთლიან ჯამში, კარგი საქმეების გაკეთებაში. ფაბადირ ბილ ამალი სალიჰა მინ ჰინა ან იატია ტალაბუჰა მინ ინდილაჰი აზზა ვაჯალ. ეგრევე იჩქარეო კარგი საქმეების გაკეთება, როგორც კი მოვიდა შენთან მაგი შანსი. ძმებო, მაგაზე ცოტა დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ მართლა. მაგალითად, იცით ხო ხადისი, აი ეგეთი ხადისია. ჩვენ ეს ხადისი გავიარეთ ძმებო, სახი მავარეთ და ზამან გავიარეთ ეს ხადისი. ადამიანი როცა შემოდის და ჯდება ბოლოში, არ ავსებს პირველ რიგში, შეიძლება ალლაჰი ისე გაკეთოს, მაგას მერე მომდება და მერე ვერ მოვა. ანუ ადამიანს სიტყვაზე აქ საშუალება აქ გაკვეთილზე მოვიდეს. არ აქვს მნიშვნელობა სად ჩემთან სხვაგან. აქ საშუალება არაფერი არ უშლის, უბრალოდ ეზარება. საქმე არაფერი არ აქვს და მერე რომს მოუნდეს, არ გამოუვა უკვე. ეს არის ნამდვილი კოუჩინგი. კოუჩინგი რა არის? ხო არის ზოგი ფსიქოლოგი ასწავლის ხალხს როგორ უნდა მოიქცეს ცხოვრებაში. ძმებო, საუკეთესო კოუჩინგი არის შომავლისგან სალალლაჰუ ალაიჰი ვასალამ. ეს არის საუკეთესო სწავლა ჩვენ. აქ ყველაფერია ძმა. უბრალოდ ჩვენ არ ვიცით. ჩვენ რომ ეს ყველაფერი ვიცოდეთ ძმებო და მაგას მივყვეთ, მთლიან ჩვენი ცხოვრება გამოსწორდება. ალლაჰმა გაგვასწოროს. ამინ.